საურე და საურე ნეგამისია საიგეთ საურე მე მგონი ვერ ცირიო დაიღალე კაცვარ ქვეყანაში ცხოვრებით მინდა რომ ხოლმე წავიდე გერმანიაში ამერიკაში და მე რე გავლახდები სამუშაო სინახო რამე ზეპროებს დაბაგროებს და ვიყიდი მაგარ ჯის ლაჟი ლახე ბიკი ფრი მინდი მინდი ანდა არ ამან ფაფე რეპიცი ჩამთავი საქმე მინ როგორ იცის თუ არა გავთავი ანდა ამის გინძი მოდი და გაეშვი ერთი ადგილი ქიცი შენაბა პრომ თავი მაგარი გონია და იბრალები მასრაც არა ბლკონია მის მინე უაფრო ბავსავს თუ არ მორჩები იცოდე რომ ბევრ ამეს ჩამორჩები მე მიყურე და ბევრ ამეს მიხვდები მიხვდები ეხდება ვის რაში ჭირდები მიხევი ცხოვრების დინებას და მის მინე ამჯერად რასაც გეუბნები კარგად ვიცი მე ნუ მისცემ თავს გადაჭარბებული იმედე საცმელად მე სუკვე ბევრ ვინმეს მიმედე მიიღე რასაც მაგეთხვი და აქვე გაჩუმი გაჩარდი რაცახა იმას დაჭერდი ასე სჯობს ეს უნდა გესმოდეს ეს უნდა იცოდეს სანამ თუ სხვა გეთხოდეს უყურე არსებობს ის ვინც გაჩვენებს ნამდვილ დას და ამ გზაზე გაგაჩერებს და მერე ასე სჯობს ეს უნდა გესმოდეს ეს უნდა იცოდეს სანამ თუ სხვა გეთხოდეს უყურე არსებობს ის ვინც გაჩვენებს ნამდვილ დას და ამ გზაზე გაგაჩერებს ადამიანი ვინც არის განა ყველა კაცი ეცუდია არის მის არავის ეს კლასიფიკაცია ბევრია გეთქვი გარშემო ლაჩარი და უფრო ბევრია კეთილი ვაჭარი ნუ ანუ გეშებ თავს მომავლის იმედით მოიცა წარსულს და მომავალს მე თვითონ მოვიცა დღეს ასეგროვდებიან მასები მე და ვიც არ გველ ასები ფიზიკა იქნება თხომასები ვისები მე ამას მალე მიხდები ნუ თუ ამას ჯერ კიდევ ვერ ხდები შენი ქცევით რომ დასაფრთხი მიხდები ბევრი ის იქნება სუ ხილია ლექს ვიცი ვიცი უფრო გასაკვირია მე